Titeuli დაზარალებული ოჯახისთვის საკომპენსაციო თანხა ინდივიდუალურად უნდა განისაზღვროს. Ეს განცხადება ახალი მემარჯვენეების ეკონომიკური მიმართულების ხელმძღვანელმა ლევან კალანდაძემ გააკეთა. Მის თქმით, საჭიროა თითოეული ოჯახისთვის გასაწევი ფულადი დახმარების ოდენობა ზარალს შეესაბამებოდეს. კალანდაძემ აგრო დაზღვევის მნიშვნელობაზეც ისაუბრა და მთავრობას გეგმის შემუშავება მოსთხოვა. ჩვენ თვლით, რომ სწორედ სამართლიანობის პრინციპზე აგებული უნდა იყოს საკომპენსაციო თანხების გაცემა. სამართლიანობის პრინციპი, ეს ნიშნავს იმას, რომ ადამიანებს, ოჯახებს უნდა დაუანგარიშდეთ ინდივიდუალურად, ინდივიდუალურ რეჟიმში ზარალები და შესაბამისად ამ ზარალის, ინდივიდუალური ზარალის შესაბამისად მოხდეს საკომპენსაციო თანხის გაცემა.